გასულ კვირაში ჩვენებურ საერთაშორისო კომპანია მეამას წარმატებაზე გიყვებოდით საქართველოს ფარგლებს გარეთაც და ნაყინის ინდუსტრიის მიმოხილვის შემდეგ კიდევ ერთი ამბავი. ყავის საერთაშორისო ბრენდი Mikkel Coffee საქართველოს ბაზარზე შემოვიდა ბრენდის პირველი ობიექტი თბილისში ყოველთვის კარგად ნაცნობ ჭავჭავაძის 26 ნომერში გაიხსნა. Mikkel Coffee 2008 წელს საბერძნეთში დაარსებული ყავის მაღაზიათა ქსელია, რომელიც დღეს მსოფლიოს 20 ქვეყანაში 400-ზე მეტი ფილიალით არის წარმოდგენილი და როგორც კომპანიაში განმარტავენ Mikkel Coffee Georgia-ს პროდუქცია ყველა ტიპის ასაკისა და გემოვნების ადამიანზე არის მორგებული. Mikkel Coffee-ს ყავა 100%-იანი არაბიკაა, რომლის მარცვლებით საგულდაგულოდ ბრაზილიის, ცენტრალური ამერიკისა და აფრიკის პლანტაციებში არის შერჩეული და კომპანიაში განმარტავენ იმასაც, რომ განსაკუთრებულ არომატის მისაღწევად დიდი ყურადღება ეთმობა ისეთ ნიუანსებს, როგორიც არის წყლის ფილტრაცია, ყინულის გრამაჟი, ასევე ცხადე ჭიქის ხარისხი. მინდა ამ ბრენდის შემომყვან ქართულ პარტნიორებს წარმატებები უსურო და გაუმართლდეთ ყველა ის ბიზნეს მოლოდინი, რაც უკავშირდება Mikkel Coffee-ს საქართველოში შემოსვლას და საქმიანობას. სოფლიო მასშტაბით ძნელია იპოვო ყავის მოყვარული, რომელიც Mikkel Coffee-ს არომატს არ სიარებია. ბრენდი, რომლის ისტორიაც 16 წლის წინ საბერძნეთში დაიწყო და დღეს წარმატების ამბავს მსოფლიოს 20 ქვეყანაში 400-მდე ფილიალით აგრძელებს. სულ რამდენიმე დღის წინ კი ამ ისტორიის ნაწილი საქართველოს გახდა. ყავის დაუვიწყარ თავგადასავალში სამოგზაუროდ Mikkel Coffee Georgia Cars თბილისის შუაგულში ჭავჭავაძის 26 ნომერში გაგიღებთ. ამ საერთაშორისო ბრენდის შემოყვანა იყო ჩვენი ინიციატივა, სადაც გამოვიყენეთ კერძო კავშირები და დავაინტერესეთ ჩვენი ბერძენი პარტნიორები და კიდე რა თქმა უნდა ხელი შეგვიწყო ჩვენი საქართველოს ცნობადობამ და რა თქმა უნდა კიდე ხელი შეგვიწყო ჩვენი მეგობრულმა ურთიერთობამ საბერძნეთის და ჩვენი ქვეყნისას. Mikkel Coffee Georgia-ში ყავის უნიკალური გამორჩეული და ერთმანეთისგან კარდინალურად განსხვავებული გემოების თამაშის თანამონაწილეები გახდებით. სასურველ არომატს აქ ყველა ტიპის ასაკისა და გემოვნების ადამიანი აუცილებლად იპოვის. Mikkel Coffee-ს ყავა 100%-იანი არაბიკა, რომლის მარცვლებიც საგულდაგულოდ ბრაზილიის, ცენტრალური ამერიკისა და აფრიკის პლანტაციებში არის შერჩეული. კომპანიაში განმარტავენ იმასაც, რომ განსაკუთრებული არომატის მისაღწევად დიდი ყურადღება ეთმობა ისეთ ნიუანსებს, როგორიცაა წყლის ფილტრაცია, ყინულის გრამაჟი და რა თქმა უნდა, ჭიქის ხარისხი. Mikkel Coffee კომპანია გამოირჩევა უნიკალური ყავის რეცეპტებით, ხარისის კონტროლის საერთაშორისო სტანდარტებით, მომსახურების მაღალი დონით, კვალიფიცირებული პერსონალით, რომელიც მუდმივად გადამზადებას გადის სათაო ოფისის მიერ დაფუძნებულ აკადემიაში. აკადემიის ინსტრუქტორები მომავალ ბარისტებს ყავის ყველა საიდუმლო სასწავლიან, რადგან ჩვენ წარმოვაგეს Mikkel Coffee კომპანიის ფრენჩაიზ, ჩვენთან დაცულია ყველა ის სტანდარტი და ხარისხობრივი მაჩვენებელი, რითაც ეს კომპანია გამოირჩევა მთელ მსოფლიოში. ამას ემატება კაფეში არსებული სასიამოვნო გარემო და მომღიმარე პერსონალი. ქალაქის ცენტრში აქ დაამატკილეს 80-მდე სახეობის როგორც ცხელი, ისე ცივი ყავის ასორტიმენტი დაგხვდებათ და ნაცნობთან ერთად სრულიად ახალ გემოსაც ეზიარებით უნიკალური შტრიხებით და ამოუცნობი ინგრედიენტებით. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. ყავის მიღმა აქ არანაკლებ დიდი არჩევანია ჩაის თუ სხვა ცხელი და ცივი სასმელების, ასევე საკვების მიმართულებით, რომელიც თავის მხრივ ბერძნულ ტრადიციულ ღვეზელებს, პურფუნთუშეულსა და დესერტების ფართო სპექტრს აერთიანებს. ადგილზე როგორც შიდა, ასევე გარე სივრცეში ამ ყველაფრის დაგემოვნება 100 ადამიანს ერთდროულად შეუძლია. მოქმედებს გატანის სერვისიც. სულ მალე კი მიწოდების მასშტაბი მიტანის სერვისით გაფართოვდება. ისეთი გამოხმაურება გამოიწვია ჩვენი მომხმარებლის და მათ შორის უცხოელებისაც, რომლებიც უკვე მუდმივი სტუმრები ყავს და აქ შეკრებებსაც კი აკეთებენ, უკვე მომხმარებელი აღნიშნავს, რომ ასეთი გემოს ყავი ყავა ჯერ საქართველოში არ დაულევია. ვინაიდან გვაქვს ამბიცია, რომ საქართველოს წარმოადგენთ ნომერ პირველი ყავის კომპანია, სამომავლო ზრდისა და განვითარების გეგმები ძალზე დიდია. –
Mikel Qavis mtavari ingredienti personalis khimiliao gvebnebian kompaniashi da sitqobis ჭეშმარიტებას შემდეგ ქმედებაც გიდასტურებს და იძულებულს ქდის აქ კიდევ ერთხელ აუცილებლად დაბრუნდე. ასე ბრუნდებიან უკვე რამდენიმე დღე აქ მაყოფილი მომხმარებლები. Მასშტაბის მსარდი დინამიკა კი ბიზნეს კიდევ უფრო გაფართოებისკენ უბიძგებს. Ბერძენ პარტნიორებთან პროდუქციის ასორტიმენტის გაზრდაზე მუშაობა დაწყებულია. ისევე როგორც უახლოესი მომავლის გეგმაში, თბილისსა და საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ობიექტების გახსნა უკვე გაწერილია.